გურიის და ბურგუნდიის ომის შესახებ თუ გაგიგიათ რაიმე რა კომპანიას მიმართ, თუ არ გაგიგიათ, აუცილებლად უნდა დაასპონსოროთ ჩემი არხი, რადგან მჭირდება განვითარება და მეტი ხარისხი რა. ერთ-ერთმა გამომწერმა მთხოვა, რომ ორიოდე სიტყვა მეთქო ამ ომის შესახებ, მაგრამ რა უნდა მეთქო, მეც პირველად გავიგე, ცოტა არ იყოს გამეცნა, მეთქი სად გადაიკვეთნენ ერთმანეთს ბურგუნდიელები და გურულები. თურმე ბურგუნდიის მეფე ფილიპე კეთილმა კონსტანტინოპოლს გაუგზავნა ხუთი ეკიპაჟი ოსმალების წინააღმდეგ დასახმარებლად რა. სამი ეკიპაჟი კი შეიჭრა შავ ზღვაში, მიადგა ბათუმს გასაძარცვად, რადგან იცოდნენ, რომ მან გამზადებული იყო აბრეშუმის ძვირფასი ქსოვილი გასაყიდად რა, გენუელებს უნდა წაეღოთ, ბათუმი სავაჭრო ქალაქი იყო. ასევე შედიოდა გურიის საერისთავოში ეს, რო გაიგო ბატონო გურიელმა, იმ წამსვე არმია შეკრიბა და უკვე ფოთში გადმოსხმულ ბურგუნდიელების დესანტს დაესხა თავს და ტყვედ ჩაიგდო მათი მთავრები რა. შემდეგ მთელი ეს ევროპა ეხვეწებოდა მათ გათავისუფლებას. აი ესეთი მაგრები არიან გურულები, თქვენ გენაცვალეთ რა, იქით ამერიკელებს ცხენზე ჯირითი ასწავლეს, აქეთ მთელი ევროპა ხვეწნილს გაათავისუფლე ტყვეებიო რა. გაგაშენათ ღმერთმა..